უფრო და უფრო მეტი ადამიანი გამოდის სამყაროს ქუჩაში და როგორ ვთქვა, გამდის მთავარი სათქმელი რა არის? მოგესალმებით, პირველ რიგში რა თქმა უნდა მივულოცავ დღევანდელ დღეს სრულიად საქართველოს, თქვენს პირადად გილოცავთ თვალს და ეს არის. პირველ რიგში ვიტყოდი, რომ წელს მგონია, რომ ყველასთვის გამორჩეულად ემოციური არის დღევანდელი დღე, რადგან პირველად ხვდებით მას მისი დამფუძნებლის პატრიარქი ილია მეორის გარეშე და ჩემი აზრით ძალიან ბედნიერი არის მართლმადიდებელი ეკლესიის მრევლი, რომ ძალიან ღირსეული გამგრძელებელი გვყავს პატრიარქი შიო მესამის სახით და ცხადია, რომ აქედან გამომდინარე განსაკუთრებულად ემოციური არის დღევანდელი დღე. რაც შეეხება ამ დღის მნიშვნელობას, ცხადია, რომ ოჯახურ ღირებულებებზე დგას ჩვენი საყვარელი სამშობლო, მშობლებისადმი პატივისცემა კი გამოხატულობა თავისთავად უდიდესი მორალის და ღირსების და მე ძალიან მიხარია, რომ მეტი და მეტი ახალგაზრდა განსაკუთრებით დღევანდელ დღეს გამოდის და გვერდში უდგას ასე ვთქვათ ამ იდეას და გამოხატავს ამითი მშობლებისადმი პატივისცემას. ამასთან მიმართებით ჩემი აზრით არ შეიძლება განსხვავდებოდეს ღირსეული ქართველი ადამიანის პოზიცია, ნებისმიერი ქართველის პოზიცია ამასთან დაკავშირებით უნდა იყოს ერთიანი და ძალიან მკაცრი, თავისთავად მიუღებელი არის ეს ყველაფერი და იმდენად მძიმე არის და იმდენად ამორალური არის ეს ყველაფერი, რომ ამის დაკომენტარებაც ძნელია და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ხალხი მოუხმობს ეთიკას, ღირსებას, მორალს და ცოტათი დაფიქრდება საკუთარ ნათქვამთან დაკავშირებით. ხელისუფლების მიმართ სანქციების ახალ ტალღას იხდიან, ასევე რეზოლუციების მიღება დაიწყეს. თქვენი პოზიცია არის? სანქციებთან დაკავშირებით? რეზოლუციასაც იღებენ სანქციებს თქვენ. ხო, მე მგონი უკვე კარგად დაინახა ძალიან ბევრმა ადამიანმა, რომ ეს ყველაფერი საკმაოდ манипуляციური არის და ჩემი აზრით ქართული საზოგადოება უკვე მტკიცედ დგას ამ ყველაფრის წინაშე და ყოველთვის დაიცავს ქართული სამშობლოს სუვერენიტეტს. როგორ იქიდან დავიწყებდი, რომ სამეცნიერო ნაშრომის პოლიტიკასთან კორელირება უკვე აპრიორი ცოტათი არასერიოზული არის, თუმცა ამის დაზუსტებაც არ უნდა იყოს ჩვენგველი საჭირო. თითო სამეცნიერო ნაშრომი სხვა შორის ეფუძნებოდა იმის გამოკვლევას, თუ რა გავლენას ახდენს ხელოვნური ინტელექტის გამოყენება მედია საშუალებების მიერ მათ ეკონომიკურ სიტუაციაზე და საკმაოდ სასაცილო იყო, რომ სტატია, რომელიც მათ დაწერეს თავიდან ბოლომდე ChatGPT-ს დაწერილი იყო. იმ დონეზე არასერიოზულად რომ ბუმული მიუთითეს რა სტატიის ბოლოში და ChatGPT წერტილი კომის საშლად დაავიწყდათ. იმდენად არასერიოზული არის, რა ვიცი, რთული ამის დაკომენტარება, მაგრამ რა ვიცი, ზედმეტს აღარ ვისაუბრებდი ამაზე, უბრალოდ კიდევ ერთხელ განმეორდებოდი, რომ სამეცნიერო ნაშრომის პოლიტიკასთან კორელირება არ მიმაჩნია მაინც და მაინც სწორად. ადამიანის შეწყალებასთან დაკავშირებით ვკითხავ, თქვენ ერთხელ ამ საკითხზე უკვე ისაუბრებთ. რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით, როდესაც ციხეში არიან მათ შორის თქვენი თანატორები? უნდა შეიწყალონ ისინი თუ არა? თქვენი პოზიცია როგორია? მოდით ძალიან მოკლედ გეტყვით. თავისთავად ძალიან ტკივნეული არის ყველასთვის ნებისმიერი პატიმრის მდგომარეობა, განსაკუთრებით ახალგაზრდის. მეც პირადად რა თქმა უნდა განვიცდი ამ ფაქტებს. ამის იქით ეს არ არის ჩემი განსაზღვრელი, ამას განაპირობებს შესაბამისი უწყებები და მთავრობა. მე ამაზე მეც ვერაფერს ვერ გეტყვით ამასთან დაკავშირებით. თქვენი პოზიცია როგორია? უნდა შეიწყალონ ეს ადამიანები, ახალგაზრდები, რომლებიც მათ შორის იყვნენ სტუდენტები, სწავლას აგრძელებდნენ. როგორც უკვე გითხარით, მე პირადად შემიძლია გითხრათ ის, რომ ამ ფაქტებთან დაკავშირებით რა თქმა უნდა განვიცდი წუხილს და ამის იქით ეს არ არის ჩემი გადასაწყვეტი, ეს უნდა უზრუნველყოს შესაბამისმა სტრუქტურებმა. რას ფიქრობთ ძალადობასთან დაკავშირებით? ახალგაზრდებს თქვენ გახართ ასობით ახალგაზრდა დაასისხლიანეს, სახისძმები დაუყენეს და ეს ადამიანები ამ დრომდე არ არიან დაკავებული. სპეცრაზონებზე გესაუბრებით, ვინც ამ ადამიანებს სასიკვდილოდ იმეტებდა. დიახ, რამდენიმეჯერ დავაფიქსირე უკვე ჩემი აზრი მასთან დაკავშირებით, რომ რა თქმა უნდა ვგმობ ძალადობას და ნებისმიერი ტიპის ძალადობა მიმაჩნია ძალიან მეუღებელად.
სხვათა შორის ბოლო პერიოდში ხელისუფლება ანხორციელებს კიდეც ამ ფაქტების მიმართ გამოძიებას და გარკვეული ქმედებებიც იქნა მიღებული. პოლიტიკაში ადამიანია დაკავებული. ხო დიახ, მე იმის გარდა რომ რა თქმა უნდა ვწუხარ ძალადობასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ გეტყოდით რომ ეს ყველაფერი უნდა განსაჯოს შესაბამის მოუწყებებმა და ამ ყველაფერს უნდა მოეკიდა ყურადღებით, რა თქმა უნდა. ჩემი აზრით ეს ყველაფერი კარგად მიმდინარეობს და მე იმის გარდა რომ ძალადობაზე ვწუხარ, არ ვარ ისეთ პოზიციაში რომ რამე დამატებითი ორი გითხრა. წლის განმავლობაში რომ 5 ადამიანი დააკავეს, ფიქრობთ რომ კარგად მიმდინარეობდა გამოძიება? მე არ ვარ ისეთ მდგომარეობაში რომ გამოძიებასთან დაკავშირებით რაიმე ვიცოდი. ხო, ნუ ჩემ ხსენებაზე რომ ვისაუბროთ, სხვათა შორის ბოლოს როდესაც ვისაუბრე ძალადობასთან დაკავშირებით, დიდი გამოხმაურება მოყვა ამას ძალიან, რაღაცა 1000 ტიპის სხვადასხვა აზრი იყო გამოთქმული, ცოტათი არასერიოზული რაღაცა კონსპირაციული თეორიებიც იყო თითქოს რადგან ძალადობასთან დაკავშირებით ვისაუბრე, ეს იყო რაღაცა სტრატეგიული ნაბიჯი თუ პოლიტიკაში მოსვლის სვლა თუ ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მართლა არასერიოზული არის. მე 1 წლის წინ ზუსტად 17 მაისს ერთ-ერთი იგივე დავაფიქსირე ამასთან დაკავშირებით ჩემი პოზიცია ყოველთვის იყო თანმიმდევრული. ახალ ყველაფერს ვერ გეტყვით, ძალადობა ზოგადად ნებისმიერი ტიპის და ნებისმიერი მიმართულებით მაქსიმალურად უნდა იყოს არიდებული ამის იქით, თავისთავად აუცილებელი არის აგრეთვე წესრიგის დაცვა ქვეყანაში და დანარჩენ დეტალებს უკვე უზრუნველყოფს შესაბამისი ცვლილებები. კი, აი პოლიტიკაში მოსვლა ახსენეთ, ხომ არ აპირებთ? არანაირად არა. მადლობა. მადლობა დიდი. მადლობა.